პარტია გირჩის წარმომადგენელი, იეგო დღეს პრეზიდენტ მიხელ სააკაშვილთან ერთად მისული იყო, მიხელ სააკაშვილთან იყო მის მოსანახულებლად კლინიკაში. შესვლის წინ ამბობდა, რომ მისი მთავარი მიზანი არის საუბარი გამოსავალზე, დეპოლარიზაციაზე კონკრეტულად. რა სათქმელი ჰქონდა, რა მოისმინა, სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ მასთან ერთად. როგორ ხედავს გამოსავალს ამ შემთხვევაში ის პარტია, რომელიც არის შართული, მათ შორის საპარლამენტო პროცესში შალვა პაპუაშვილთან და ასე შემდეგ ამ თემებზე ვსაუბრობთ შემდეგ სტუმართან. იეგო, მოგესალმებით. მოგესალმებით, რომ ხართ სტუდიაში. მადლობა. ხარით თავიდან მოკლედ მოგიყევით კიდევ ერთხელ მიზანი რა იყო ამ შეხვედრის და გაამართლოთ თუ არა მოლოდინები და შემდეგ უკვე დეტალურად მივყვეთ თემებს. Ну მიზანი იყო მიხელ სააკაშვილის გაცნობა და მისი პოზიციის მოსმენა არსებულ პოლიტიკურ სიტუაციაზე, მათ შორის საკუთარ მომავალთან დაკავშირებით და ამასთან შეეხებოდა ძირითადად ჩვენი საუბარი. გამართლა მოლოდინი, მოისმინეთ ის რის მოსმენასაც ელოდით თუ რაღაც ისეთი განსაკუთრებული მოლოდინებით არ ყოფილიყარ, უბრალოდ მაინტერესებდა მისი მოსაზრება და მისი მოსაზრებები ბევრ საკითხთან დაკავშირებით გავიგე. კიდევ უფრო მეტთან დაკავშირებით მაინტერესებდა, მაგრამ უბრალოდ ახლა არ იყო მაგის საშუალება. რა იყო საკითხები, სადაც იყო თანხვედრა? თანხვედრა იყო იმ საკით იმ ორ პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ წარუდგინეთ საზოგადოებას, რითაც მიგვაჩნია, რომ უნდა მოხდეს იმ ყველაზე რთული პუნქტის დაძლევა, რომელიც არის ევროკავშირის მოთხოვნებში, დეპოლარიზაცია. და ჩვენი გეგმა მოგეხსენებათ არის ორ პუნქტიანი, ერთი პროპორციული არჩევნები ბუნებრივი ბარიერით, რომელიც დაამშვიდებს რაღაცნაირად პოლიტიკურ სპექტრს და მასთან ერთად რომ ნაციონალურ მოძრაობაც მშვიდად იყოს და უბრალოდ მათაც შეძლონ იმის თქმა, რომ შესრულდა საქართველოს მიერ ის პირობები, რაც ევროკავშირმა გვითხრა, ამისთვის აუცილებელია მიხელ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანა. ის არ იჯდეს ციხეში. ამის გარეშე, ან თუ მიხელ სააკაშვილი ციხეში ზის, მე არ მჯერა, რომ რაცა უნდა გააკეთოს ქართულმა ოცნებამ, ჩვენ დეპოლარიზაციას მივახდევთ. ამიტომ ჩვენი გირჩის და მიხელ სააკაშვილის ინტერესები უბრალოდ დაემთხვა ერთმანეთს და ამ დეპოლარიზაციის ნაწილში მიხელ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანასთან დაკავშირებით და მე მაინტერესებდა რამე ხო არ მეშლებოდა, რამეს არასწორად ხო არ ხედავდი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ აი გამოვედი, მიშად ამბავი გამოვიტანე და ნაცმოძრაობის წევრები აგერ თქვენს მაგიდასთან იძახიან, რომ ქოცები შეგზავნილი ვარ შიგნით და ქოცურმესიც. ოღონდ ასე არ უთქვამ, თუმცა თქვენი განცხადება ვერ გაიგეს, რაც ციტირებდი უბრალოდ, რომ ნაციონალური მოძრაობა სხვანაირად თუ მოიქცევენ, ზუსტ ციტატასაც წავიკითხავ, რომ თუ ეს გაკეთებს და რას გულისხმობ სწორედ. აი მაგალითად ხალბატონი ნონა აქრო იჯდა და რო იძახდა, რომ რაღაც ბიზნეს გავთავისუფლეთ და რუსეთის აგენტები მართავენ და ასე შემდეგ. ამის ნაცვლად უბრალოდ ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რა დაწევს ახლა ტემპერატურას ამ 6 თვის განმავლობაში და გადაწევს კონკრეტულად ორი რაღაცა: პროპორციული არჩევნები და მიხელ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანა. მე როცა ამ მოთხოვნაზე ფიქრობდი ჩვენ, იქ ძალიან კარგად ქონდა ნაფიქრი იმაზე, რა შეიძლებოდა ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობისთვის იმდენად მისაღები პირობა, რომ იმათ უარი არ ეთქვათ და თუ უარს იტყოდნენ, არაადეკვატურები გამოჩენილიყვნენ. და ჩემი აზრით ეს პირობა ისეთი იყო, რომ აი მიხელ სააკაშვილს ამაზე უარი არ უთქვამს და ზოგიერთმა ნაცნობრაობის ლიდერმა პოზიცია ვიცით, პროპორციული 6 თვით გადაავადეს, ფაქტობრივად სააკაშვილზე არ ჩანს არანაირი ნიშანი, რომ რაიმე ტიპის დათმობას აპირებენ. აი ეს შეიძლება მაინც დაემსგავსოს გარკვეულწილად რაღაც ვაჭრობის თემას, თქვა რა შეიძლება მიიღონ სანაცვლოდ, ან რა სითო თითქოს აქამდე არ ჩანდა რაღაცა, ეს ნიშნები ახლა თითქოს არის. ახლა არის ბრძოლა და მე მინდა რომ ეს ვაჭრობა იქცეს. და მე ასე მესმის ზოგადად ევროპაც და ევროპის მოთხოვნებით, რომ ნუ იბრძვით ხალხო, დაელაპარაკეთ ერთმანეთს. დაელაპარაკეთ ერთმანეთს, ერთმანეთზე რაღაცაზე მორიგდით, ეს უკვე არის ვაჭრობა თავისი შინაარსით. ამიტომ ვაჭრობას რო აქილიკებენ და რო გეუბნებიან, რომ ეგენი სავაჭროთ არიანო, პირიქით ამაზე უკეთეს სავაჭრო დროს ნაციონალური მოძრაობა მიხელ სააკაშვილის თავისუფლების გამოსავაჭრებლად როდის ნახავს. აი რა არის სანაცვლოდ პოლიტიკიდან დასვლა სააკაშვილის? არა, სააკაშვილს მე როგორც დღეს ველაპარაკე, მას ისედაც არ აქვს ინტერესი ქართულ პოლიტიკაში დარჩენის. მას ისედაც უნდა უკრაინულ პოლიტიკაში ჩართვა ამ ძიმე დროს. შესაბამისად პოლიტიკაში წავა სააკაშვილი პოლიტიკიდან. ამაზე საუბარი მე მგონი ჯერ ადრეა. ჯერ ვიცით ამ კაცის გაცხადებული პოზიცია, რომ მე მინდა უკრაინულ პოლიტიკაში წასვლა. ვიცით ევროკავშირის გაცხადებული პოზიცია, რომ დეპოლარიზაცია უნდა მოახდინოთ. და ამ დროს რა უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობის გაცხადებული პოზიცია, რომ თუ გინდათ მართლა დეპოლარიზაცია, მოდი ჩვენი მოთხოვნა შეასრულეთ და ჩვენი ლიდერები გაათავისუფლეთ ციხიდან. ხო
ეს უნდა იყოს თავარი მოთხოვნა და შესაბამისად ამას რო არაყენებდა ამბობ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მოთხოვნაში ისინი ამას ამბობენ. და ეს არის სამართლიანი მოთხოვნა მათ შორის ევროპელებისთვისაც. მაგრამ შენ თუ აყენებ მოთხოვნას რომ მოდი გაიქცეს ბიძინაიმანიშვილი საქართველოდან მიხეილ სააკაშვილი გამოვიდეს ციხიდან და მოვიდეს პირველ პირად. ეს უბრალოდ არასერიოზულია. ეს ღიად პარტიის ამოცანებში რომ მოვიდეს სააკაშვილი პირველ პირად ბოლო პერიოდში როდის მოისმინეთ? ბატონო, აბა მაშინ რა აქვს ამ ჩემს იდეას რა აქვს, როგორ შეიძლება ამის საწინააღმდეგო რამე გქონდეს? აი რა, არ გინდა მიხეილ სააკაშვილის გამოშვება? არ ამბობენ ამას რომ არ სულს. მე ვამბობ სანაცვლოდ რა იქნება. ხო, მე რატო ვიყავი დღეს მაგათ? ოცნების ინტერესი რა იქნება სანაცვლოდ? ოცნების მიგზავნილი ხო არ ყოფილვარ? მე ხო ვიცი რომ ოცნებას არ მიგზავნილვარ. როგორ არა? ხალბატონმა თქვენმა წინასტუმარმა სხვა ეთერში თქვა ეს, რომ რაღაცა ამ ეთერში არ უთხრეს. მაგრამ აი ამ ეთერში რა იყო გაუგებარი, რომ მე ვკითხე მაგალითად მიხეილ სააკაშვილს, რომ თქვენი ლიდერები სხვადასხვა რამებზე ლაპარაკობენ. სამ კაცი სხვადასხვა საუბრობს. მე ვკითხები, ვის უნდა დაველაპარაკო? თქვენ ვისთან გაქვთ კომუნიკაცია? ყველასთან რო არ ეძლება საშუალება ბატონ სააკაშვილს, ეს მე ვიცი. თქვენ ვისთან გაქვთ საშუალება? მე მითხრა ამასთან ირიბი კომუნიკაცია მაქვს. ეს რომ თქვი, რომ ანუ თუ რაღაცა ვერ შევძელი მიხეილ სააკაშვილს, სტრაფი კომუნიკაცია თორე შევთანხმდით, რომ კიდე გვექნებოდა კომუნიკაცია. მაგრამ თუ ვერ შევძელი სტრაფი კომუნიკაცია, ვისთან ვეკომუნიციო თქვენს აზრს, თქვენი აზრით? თუნდაც სიახლოვის გამო რო გაქვთ ყოველდღიური ურთიერთობა, ვინ გამოხატავს ამაზე რო პასუხი გამცა და ამის გამო შეიძლება თქვა, რომ მე რადგან შემიშვეს სააკაშვილთან, ამიტომ ხოცი ვარ. სააკაშვილმა რომ მიიღო, მაგიტომაც ხოცი ვარ? ისიც ხოცია? ან კონცეფცია ასე აღიქვით. მოკლედ არ კონკრეტულად ეს უბრალოდ მე მინდა მე გადავწყვიტე, რომ ეს დავამთავრო და ნაციონალურ მოძრაობამ აღარ იძახოს ის, რომ რაღაცა ჩვენ ვართ ვიღაცასთან შეკრული და ასე შემდეგ. მე ამ წუთას იმის გამო, რომ ჩემს ინტერესებს ეხება ემთხვევა, იმიტომ რომ ამ ქვეყნის ინტერესებს ემთხვევა, მონდომებული ვარ, რომ მიხეილ სააკაშვილი იყოს საზღვარგარეთ გადაყვანილი და საქართველო კიდე ევროკავშირში შეყვანილი. ოცნება რა შეიძლება ელოდეს სანაცვლოდ? აი რატომ გონიათ, რომ ოცნება მოისმენს ამას? აი როცა საუბრობთ კი ბატონო, ვაჭრობა თუნდაც არა უარყოფითი კონტექსტით, რა შეიძლება ელოდოს სანაცვლოდ სანქციებისგან თავის არიდებას ივანიშვილისთვის? აი რატომ შეიძლება მან ახლა ამ მომენტში მოუსმინოს ამ მოთხოვნას, ან კონკრეტულად თქვენ მოგისმინოთ, არ მოუსმინოს თქვა ნაციონალურ მოძრაობას და თქვენ მოგისმინოთ სანქციების ნაწილში? სანქციების ნაწილს რაც შეეხება ქართული ოცნების და ბიძინაიმანიშვილის, როგორც აი მიხეილ სააკაშვილის ზოგი მომხრე მონდომებისგან მიხეილ სააკაშვილის საქმეს აფუჭებს, სანქციების საქმე ზუსტად ასევე არის ჩემი აზრით ბიზნეს წინააღმდეგ. აი როგორ რა შეიძლება, აი ეს ხო უნდა გეჩალიჩა სპეციალურად, რომ კაცი რომელიც აი ამდენი დაზღვე გააკეთა, რომ რაღაცნაირად არ გარეულიყო პოლიტიკაში ოფიციალურად მაინც. სანქციების კანდიდატი რო არის, აი ეს არის ჩემი აზრით მიხეილ ბოდიში ივანიშვილის გუნდის დამსახურება. გნებავთ ეს არაკვალიფიციურია თუ გნებავთ ეს ხალხსა შეთქმულებას ახადგილი, მე არ ვიცი. მაგრამ ფიზიკურად რო აი ამას მიაღწიო, რომ ევროკავშირის დოკუმენტში ეს ჩაიწეროს, მე ეს ასე გაგრძელდეს, მე ამერიკელები გადაიმტერო, მე უკან არ დაიხრიო და ისევ ამ რაღაცა იშტაზე იყო, ჩემი აზრით ეს უნდა მართლა შენი მოწინააღმდეგე იმ უნდა იყოს შენ გუნდში, რომ ეს მოხდეს. ისევ როგორც მიხეილ სააკაშვილის შემთხვევაში, მიხეილ სააკაშვილის მოწინააღმდეგეები უნდა იყვნენ მის გუნდში, რომ ეუბნებოდნენ, რომ ახლა მე რო იქ შევედი, ქოცემა შევაგზავნეს და თურმე საქმეს ვაფუჭებ მისას. სინამდვილეს ზანმარტივად არის საქმე. ჩვენ ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა. მე ვგრძნობ, რომ მიხეილ სააკაშვილის, ჩემი, საქართველოს მოსახლეობის, დანარჩენი ოპოზიციისა და ქართული ოცნების ინტერესები ემთხვევა ერთმანეთს, თუ ჩვენ სწორად დავალაგებთ. აი ბიძინაიმანიშვილის სანქციების საკითხზეც დადებით გავლენას მოახდენს ის, რასაც მე ვსაუბრობ. და ამის არ დანახვა. შესაძლო ამას სანქცირება არიდოს ამ მიმართულებით გადადგმულმა ნაბიჯმა. ხო, თქვა საზღვარგარეთ გადაყვანა. ესკალაცია მოახდინე სიტუაციის. შენ თუ ოპოზიცია და ხელისუფლება ერთობლივად ამბობს, რა, 12 პუნქტი ჩვენ შევთანხმდით და აი რა ვიცი, ერთმანეთს ხელი ჩამოართვით და მე თუ რამეა მე გავაგზელებთ, ამ დროს თუ რამე ამცირებს სანქცირების შესაძლებლობას და დაძაბულობის შესაძლებლობას, ეს მიმართულება ამცირებს. და ამიტომ ახლა ჩვენ მე მოგწონს თუ არ მოგწონს ის, რომ მიხეილ სააკაშვილის გარეთ საზღვარგარეთ გაყვანაზე გვიწევს ბრძოლა, ეს ბრძოლა ახლა საჭიროა ამ ქვეყნის დასავლური მომავლისთვის. და მე ამის გაგებინება და ახსნა მინდა, როგორც ქართული ოცნების მომხრეებისთვის, ისე ნაციონალურ მოძრაობის მომხრეებისთვის და ისე ჩვეულებრივი ადამიანებისთვის. საზღვარგარეთ დეტალები არის კიდევ საინტერესო. თვითონ სააკაშვილი რისთვის შეიძლება იყოს მზად საზღვარგარეთ გაყვანის სანაცვლოდ? თქვაც გითხარი ახლა, რომ ისედაც უკრაინაში ქეთა აქვს უფრო მეტად ინტერესი, არა აქვს ინტერესი ეროვნული პოლიტიკისკენ. აი კიდევ რა თქვა ამ თემაზე, რისთვის შეიძლება გამოთქვას მზად ყოფნა? იყო ამაზე საუბარი, რომ აი გადაყვანის იყო უბრალოდ ზოგიერთი თემა? ესე თქმა შეგიძლიათ გუნებრივია საჯარო? ხო, ანუ მე რა საშუალებაც ქონდა საუბარი ჩვენ ბევრ ამაზე ქონდა, უბრალოდ რაღაც თემები არ არის მზად ჯერ იმისთვის, რომ მე მასზე საჯაროდ ვისაუბრო. როგორც გითხარით თავიდან საუბრის დასაწყისში, მე კიდე დავუბრუნდები ამ საკითხს, ჩვენ დავუბრუნდებით, აი რაღაც უფრო მეტად ჩამოვაყალიბებთ საკუთარ პოზიციას მიხეილ სააკაშვილთან ამ საუბრის შედეგად, მათ შორის და შემდეგ გაგრძელებებსაც გავივლით.
ფიზიკურად. Მიზანი, მე მგონი, ძალიან მარტივია. ჩვენი მიზანიც არის ის, რომ შეიძლება სხვა მოტივით, შეიძლება ერთნაირი მოტივით, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს დეპოლარიზაცია, მოხდეს საკონსტიტუციო ცვლილებები და მიხეილ სააკაშვილი გადავიყვანოთ საზღვარგარეთ, რომ ამ პროცესმა ხელი არ შეგვიშალოს ევროინტეგრაციაში, იმიტომ რომ თუ ახლა შეგვეშალა ხელი, მე მგონი არაფერი არ გვიგებს, არანაირი შეგვიძლია. ჩვენი პოლიტიკური როლი არის ერთგვარად შუამავლობა ახლა ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, სწორია ეს ახალდება. იცი რა, შუამავლობაზე მეტად, იმიტომ რომ ქართულ ოცნებასთან არ ქონია კონტაქტი, ამიტომ გამიჭირდება რომ გითხრა შუამავლობა. უფრო მეტად არის სწორი, არა, ნახეთ, სწორი პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირების მცდელობა, რომ ამ სწორ პოლიტიკურ პოზიციაზე დაშენდეს შემდეგი მოძრაობები. ეს შეიძლება დააშენოს ნაციონალურ მოძრაობამაც, შეიძლება დააშენოს ქართულმა ოცნებამაც, შეიძლება სხვა პოლიტიკურმა პარტიებმაც. ჩვენ ხო თავისთავად ამაზე ვილაპარაკებთ. ჩვენ თავია დავინახოთ გამოსავალი, რომელიც ყველას აწყობს და ის რაც მე შეთავაზე. გათავისუფლება ოცნების პირობებში წარმოგიდგენიათ. რასაკვირველია, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით ერთადერთი გზა არის იმისთვის, რომ ჩვენ ხელი არ შეგვეშალოს 6 თვის შემდეგ და პირობა, რომელსაც ჩვენ ვაყენებთ, აწყობს ყველას, როგორც დღევანდელმა ჩემმა საუბარმა დამარწმუნა აწყობს მიხეილ სააკაშვილსაც, აწყობს ქართულ ოცნებასაც, აწყობს ქართულ ხალხსაც და ამ ქვეყნის მომავალსაც და აწყობს სხვა პოლიტიკურ პარტიებსაც და უბრალოდ ჩემი აზრით აწი უკვე დროის საკითხია ის, რომ ამ ხალხთან ვილაპარაკოთ. ბატონო, შემდეგ შეხვედრაზე ხომ არ შეთანხმდებით? შემდეგ შეხვედრაზე ზოგადად შევთანხმდით, უბრალოდ დროსთან დაკავშირებით, ჯერ არც მე არ ვიცოდი და არც მე სააკაშვილი. ოცნებასთან ხომ არ იქნება შეხვედრა რამე მსგავსი ამ თემებზე? ოცნებასთან, როცა მე საშუალება მექნება, როგორც პირად საუბარში დავილაპარაკები ამაზე, როგორც იმ კომისიაში სადაც გებულობთ მონაწილეობას და მოუწოდებთ სხვა საც რომ იყონ მონაწილეობა, იქაც დავილაპარაკებით ამასთან დაკავშირებით, პარლამენტის თემებზე დავილაპარაკებით ამასთან დაკავშირებით და საჯაროდაც ვილაპარაკებთ ამასთან დაკავშირებით. თუ არაფერი ვერ გავიგეთ პასუხი, როგორც ნაცმოძრაობისგან ვერ გავიგე და მიხეილ სააკაშვილთან შესახვედრად ყველაფერი გავაკეთე, ზუსტად ასე ვეცდები ქართულ ოცნებასთანაც, გავაკეთო ყველაფერი იმ ადამიანთან შესახვედრად, რომელიც ჩემი აზრით იღებს გადაწყვეტილებას. ამიტომ არამხოლოდ მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებასთან დაკავშირებით, არამედ საქართველოს ევროპულ მომავალთან დაკავშირებითაც და რაცა უნდა დაჯდეს, მე ვეცდები ყოველ შემთხვევაში. ძალიან არ მინდა რომ შევაწუხო კაც პოლიტიკიდან არის წასული. არც მიხეილ სააკაშვილის შეწუხება მინდოდა, მაგრამ თუ სხვა გზა არ არის, საბოლოო ჯამში აქამდე უნდა მივიდეთ. ყველა სხვა გზა რომ ამოიწურება, მე ამასაც ვეცდები.